Ფათისკოლა ფრიდრას მე-11 კლასელებისათვის 2017 წლის საატესტატო გამოცდები დასრულდა. გამოცდები ელექტრონული ფორმით მიმდინარეობდა. 3 ივლისიდან დაიწყება და 26 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება აბიტურიენტებისათვის ერთიანი ეროვნული გამოცდები. 2017 წელს ერთიან ეროვნულ გამოცდებს აბიტურიენტებთან ერთად მასწავლებლების საგნობრივ და პროფესიულ კომპეტენციის დამადასტურებელ გამოცდებს ჩააბარებენ. 400-მდე მე-11 კლასელმა მიიღო მონაწილეობა საატესტატო გამოცდებზე. მათ ჩააბარეს გამოცდა გეოგრაფიაში, ფიზიკაში, ქიმიასა და ბიოლოგიაში. გამოცდებს სკოლები ორგანიზებულად და მომზადებულად შეხვდნენ. გამოცდები მიმდინარეობდა ელექტრონული ფორმით და ვფიქრობთ, ფოთში მე-11 კლასელების მიერ ნაჩვენები შედეგი არის დამაკმაყოფილებელი და უკვე ეს მოსწავლეები მე-12 კლასში ჩააბარებენ გამოცდას დარჩენილ 4 საგანში. 3 ივლისიდან დაიწყება და 26 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება 2017 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდები აბიტურიენტებისათვის და მასწავლებლებისათვის საგნობრივი და პროფესიული კომპეტენციის დამადასტურებელი გამოცდები. ქალაქ ფოთის საგამოცდო ცენტრი ელის დაახლოებით 1035-მდე აბიტურიენტს და 500-მდე პედაგოგს. საგამოცდო ცენტრში სამუშაოები უკვე დაწყებულია, კერძოდ მზადდება სექტორები, წელსაც ისევე როგორც შარშან ერთიანი ეროვნული გამოცდები და მასწავლებელთა სასერტიფიკაციო გამოცდები ჩატარდება ნაწილობრივად ელექტრონული ფორმით. როგორც ჩარშან, ერთიანი ეროვნული გამოცდები და მასწავლებელთა სასერტიფიკაციო გამოცდები ნაწილობრივ ელექტრონული ფორმატით ჩატარდება.